სლოვენიელი ფილოსოფოსი სლავოი ჟიჟეკი რასიზმზე და აღიარების პოლიტიკაზე იხსენებს ერთ ამბავს, რომ ადრე ამერიკაში რასიზმი ისეთი უხილაობის კულტურულ ლოგიკას ქმნიდა, რომ მაგალითად სექსის დროს, როდესაც შავკანიანის შემთხვევით შევიდოდა ოთახში ან სადმე, მისი არსებობა იმდენად უნიშნელო იყო, რომ სექსუალურ აქტს არც კი წყვეტდნენ. ლიბერალურმა მულტიკულტურალიზმმა აღიარების პრობლემები მხოლოდ კულტურულ ველში გადაიტანა. თუმცა ისე უჩინარი რჩება, მაგალითად შრომელების სახე, ინდუსტრიული მუშების სერვისის სფერო და ასე შემდეგ. ამის მაგალითია კიდევ ერთი გარდაცვლილი მუშა სამუშაო ადგილზე, ჭიათურაში მაგალითად, მორიგი მუშა გარდაიცვალა მაღაროში, აფეთქების გარეშე. წინა კვირას ბათუმში ჩამოვარდა მუშა მშენებლობიდან, იმის წინა კვირას მაგალითად თბილისში გარდაიცვალა კიდე ერთი და ასე შემდეგ. მოკლედ, ხელისუფლება კი ამ ხალხს ვერ ხედავს, ანუ კანონში არის მის მათი ხმა და ზუსტად ეს აღიარების პოლიტიკის პრობლემა არის. ამას დამატებული, რომც აისახოს მათი ხმა კანონში, სხვა პრობლემა უფრო ყურადსაღებია და შევეცდები ახსნა რაც ამ შემთხვევაში. ჩვენთან ფუნდამენტური პრობლემა ის კი არ არის, რომ მაგალითად ხელისუფლება არ უსმენს ხალხს, ვინც იცავს შრომელთა უფლებებს ან არ ისმენს შრომელების ხმას და ასე შემდეგ, არ ითვალისწინებს შრომის ინსპექციაზე შენიშნებს და კომუნისტურ ეძახის მაგალითად ყველაფერ მსგავს. ფუნდამენტური პრობლემა ისაა, რომ რომც გაითვალისწინოს, ეს იქნება არა იმიტომ, რომ აქ და ახლა შრომელებს ჭირდებათ, არამედ ეს იქნება იმიტომ, რომ ევროკავშირის მოთხოვნაა მაგალითად. ზუსტად ამიტომაც ჩვენ ვერ გამოვალთ პერიფერიულობიდან, ჩრდილიდან და ვერ გადავიქცევით მაგალითად შემდგარ იდეოლოგიურ პროექტად. რადგან ვართ ერთგვარი ჩრდილი დასავლეთის, ანუ ქცევის პროტოკოლი განსაზღვრულია მთლიანად ცენტრიდან. აქედან იბადება მაგალითად მომავლის პროექტები, რასაც სამეცნიერო ენაზე ტელეოლოგიური პროექტები ქვია. ანუ შენ გაქვს რაღაც მიზანი და ყველაფერი რეფორმები, წინსვლა, კეთილდღეობა ხდება ამ მიზნის გამო და არა იმიტომ, რომ აქ და ახლა ხალხს ჭირდება. ასე იყო საბჭოთა კავშირის დროს, როდესაც კომუნიზმში შესვლა იყო მიზანი და ასე იყო მას შემდეგაც, სადაც კომუნიზმი მაგალითად დასავლეთმა და იქაურმა ინსტიტუტებმა შეცვალა. ნუ განსაკუთრებით ნაციონალური მოძრაობის შემდეგ, როდესაც დაიწყო ახალი ლიბერალური პროექტი, ანუ ჩვენ სულ ბაძავდით სხვას. სანამ ჩვენ არ შევქმნით ლოკალურ პოლიტიკას მეცნიერულს და ჩაგრულ ჯგუფებზე მორგებულს, მანამდე ყველა კანონი, ყველა რეფორმა იქნება დეკორატიული ხასიათის.